მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ პირველ რიგში ღმერთს მადლობა, რომ გვერდით ეგეთი ბედნიერი დღე, დიდება უფალს. მადლობა თქვენ, რომ დააფასეთ მეგობრობა, დააფასეთ ურთიერთპატივისცემა, სიყვარული და შევკრიბეთ აქ რა. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. და მოდი მრავალჟამია. ღირსშესანიშნავი დღე არის 20 წლის იუბილე. და რა ვიცი, აუცილებელი არ არის რომ ესეთი გვალი თარიღი იყოს. შეიძლება 21, 22 წელი გავაკეთე თავარია მოძებნა. მოდი ახლა მე ბატონ ამაზის გაუბედავ და Дети, ребята, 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 реб